CSGO Fast.com, ერთ-ერთი უძლიერესი საიტი თამაშების დიდი რეჟიმით. ესპორტის ფსონები, მარტივი გატანა და საჩუქრე შეუერთდი და შეამოწმე შენი ეხვალი. მოგესალმებით, ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს ვეწარმოგვიდეთ CSGO-ს გიორგისთან ერთად. ანუ G2G-სთან. Hello, სასტავი. აუ, რა ხელა წვერები გაქვს იმენა. არო ჩემი. Long-ზე წავალ რა. კაი. G2G მოდის წვერები კიდია. G2G-ში წვერ მო ხალხმა დაამთავროს რა კომენტარებში. Long-ია ერთი კაცი. ერთი გავარტყი მხარში. So, there was another one. დელო. So, აღარ ვეთამაშებ, აი. აი, როდე? აი, აი, შემომეკოლა. ხო გითხარ? შემომეკოლა კი არა, რა უნდა მეკოლა? წვერები კიდიამე, გათაჯი გითხარი. შემომე? შემომეკოლა და შემომე. დროპში ვარ, იო. გასაგებია. ჩემზე ამბობენ, რომ ამბოლო დროს ძალიან გაუზრდებდაო რა. აი, ახლა გაჩი. და რა ვიცი მე რა. აუ, მანქანა რო დავაგდე GTA-ში რა. ამას არ ვიმჩეთ, ყავა დავლიო თუ შეიძლება. დროპია ერთი. ლონგი. ლონგი ორი ვერ მგონი. მოხშენ თუ ეს მოიგაღი არებუნა მუსო. დამინახა თუ არა? არა. ორი უმანდ არის. მარჯვნი. საღოლ არიჩქარო, არენერეულო, არაღერდე. ბომბასტებს? Просто ისროლე. ხეიქი. შეგეცილე, ჩიტუჯი, აბა რა, აბა რა, ხალხო. არა, ეს იზი. აპლოდისმენტები, ნახე ისევე მიაწვინა ერთად ბიჭო. ცალკი ყარი მე. Просто ის მეჩეხია და გიორგულა. როგორც ვანანე. მოიცე ხარ რომ ხეთ პანტო. ვაიმე, ბოლიკი. ორე. ძმები ვიცვანანი მე. აჰა, ძმაო. აჰა. ოს ნეპერი მიყიდე. თუ მინა დიგს. არა მაქვს. არა, არა. არა, აჰა, ამას გიყიდი, ე. შენ ვიცი რომ გიყვარს. 90. ის იარაღი მომეწი 90. აკარია ლონგზე. დაიცვა ფი. როგორ დაიცვა, უნდა მოსავიყო. ოი, მისასტავი. აი, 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 აი. ობედო. შეუბედურო. ხა მიმღერებთ მოკაფილი და მე. აუ, ის მოკალი. აუ, ის მოკალი მართლა ჩემი. ჩავ. გიო. დაინახე. აუ, აუ, ბოდიში 28. არა. სადარია? კარგი ხარ? არა, მან დაიქრება. გასაგებია, გასაგებია. მოჩა, მოჩა, მოსოდო. აჰა, გასაგებია. ისნა, აჰა. მინდა აღარე. აუ, მიდა, მომიშინე სნაიპერი. აა, ხა რა, ნუ მიმანიშინეთ ხოლმე. ვაიმე, ამ სნაიპერს რო უყურებ ხოლმე, სიო, აი, ახლა, აი, ახლიდან ვიბადები რა. გიო. მაგ სნაიპერს რო უყურებ, ვერ ვიტყვი ახლა აქ რა. რა მემართება ვერ ვიტყვი. რა მემართება? აი, ვერავედი, მინდა, ის მაგათ ვინდა. შემოვიდა. სადარი, ინფო. აგურის უკან კი არ და ფისუკა. აგური, ეგ არის აგური, აიწია. ათელი. ჩაო.
მაღოლ ბრა. ფეხები გაფშიკე. ნახა მოკო, ჩემო ლამაზო, ნახე რატო ჩები. როგორ მოიპარებობა იცი? რატო ჩები ქონდა, დაინახე, გავაჭერე, გამერე. დონგი, დონგაცევა, დონგაცევა. დროპაზე იყავ შენ იო. აბიგე, let's go. აუ, ის სადღაც შორტაძე არის. აჰა, კარებია. არა, იმენა კარები არის. არ უნდა წააგო ეს ხელი. სოდიო, ბიჭო, დედა ნინო, როგორ მეპარები? მოსწავე. ნამისი მერე. მამაკაცურ ღირსებაში გავარდე. გაიგიო. მომიდროპე ირაკლი 8000 გაგღამ ერთ. გაიგიო. დავი მომკას ორ ღირსება შეერ გავარტე. ლამის. არა, ლონგი გიო. ეს მოიგე რა, ეს მოიგე. სნაიპერი ხუთი რა თიყავი. ინფო მოგეცი. პარჩონგი ზოს. პარჩინვარი. აუ ეს ნამოიკო. არ არის კიდე, არ კიდე ფლეშერი. და კაფეი გაიხსნა თავის ქვეშ. ფიჩი ფიჩი ეხლა უნდა შეხვიდე, ეხლა უნდა შეხვიდე. რა საკეთე გიო. მე ეს ნამოიკო გიო. ფიჩი შენია. 1 2 სასწაულ ცნებიდან თმინ მოიგებს. არა, აუ, აუ, რა ლამე. ვარ, ვერცერთი ვერ გავარტყი, ბიჭო. არა, უშარა. არა, და ის ჩემზე ლამერი იყო და მე ვაფშე არ მინდა ეხა 7-2. ვაი, მე შენ აკიდო ეხა აი ეს. 6-2. აი, რეგმი 90-ი. აუ, ეს ქათამი დახოს რა, მოკალი და რაღაცა ქე, სად დახარ? Puter puter pen puter uber bel გასაგებია ხო მე ყველაფერი მოვიდა სიგნალი ეხლა ტერორებში ვარ დიდი სიფრთხილით გიო ჩვენ ვიცით ეხლა დროპი ლუნგი აირჩი უცებ აირჩი დროპი ესე დავა დროპი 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 მიდივართ მეგობრებო 1 2 3 4 დიკოი მაინც იყიდა აი ესეთი გოვორდნა ჯერ არ მინახავს მეორე სად არის გაიფიცა? დანა შენ მოკალი? აუ ბიჭი აა მივაწვინე ეგრე ბიჭი ურჯი რა უსი იმე. რა გიო? შეიძლება ახლა. ოპა, ოპა, დასხეს ერთმანეთს იმათ. ჩემი ძმა ფლეშით მოდის. აჰა. ეუჩერებ. აა ბომბი მაინც დამადებინე. რაღაც მაინც გაო. ჩედა. რამდენი თამენი დამთავრდა? 9-1. არა. ენტრი ფრაგერის. რობერტო, რანანკები იყო, გეხვეწები, ხა იმედია სილვერები არ იყო იგი. სილვერები ვერ იქნებოდა. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ძალიან მაგარი ხელი. თუ მოგეწონათ, თავის დამაჯერებელი გამარჯობა და აკომენტაროთ. დიდი მადლობა ასევე გვერდით გომისვით და ლაიქებისთვის და შეხვდეთ მომავალ ვიდეოში. კარგად ბრძანდებოდეთ. ჩაო, ჩაო. კარგად.